Studia Monitoris Morigi ჟურნალისტური საგამოძიებო ფილმის ნაციონალური გაკულაკება პრეზენტაცია ფონდღია საზოგადოება საქართველოს ოფისში გაიმართა. ჟურნალისტული გამოძიება იმის შესახებ არის, თუ როგორ აიძულეს ლანჩხუთელი ბიზნესმენი ქონება სახელმწიფოსთვის გადაებარებია დასასვენებელ კომპლექსში, რომელსაც ის 20 წლის განმავლობაში ასრულებდა. ამჟამად პატრიოტთა ბანაკია განთავსებული. სახელმწიფოზე ქონების გადაფორმების შემდეგ მას ბიზნესის კეთების საშუალება არ მისცეს და საგადასახადო სამსახურმა ბიზნესმენი 9.5 მილიონ ლარზე მეტი გადა სახადით დაბეგრა. ამ ჟურნალისტურ გამოძიებაში ასახულია პროცესი, თუ როგორ ჩუქნის ბიზნესმენის საკუთარ ქონებას სახელმწიფოს, ანუ რა მაიძულა ის, რომ ეჩუქებინა სახელმწიფოსთვის ეს ქონება და საკმაოდ ესეთ სოლიდური ქონება. ეს არის შავი ზღვისპირეთში 6 ჰექტარი მიწის ნაკვეთი, როგორც ისაცხადებს დააპატიმრა პროკურატურამ, საოლქო პროკურატურა ქუთაისში, იგი დააპატიმრეს და აუხსნეს, რომ თუ ის არ აჩუქებდა ამ ტერიტორიას, მას დაიჭერნენ კიდევასთან, ქონებასაც ჩამოართმევდნენ და თავისუფლების სანაცვლოდ, როგორც ისაცხადებს, მან დათმო ეს ქონება.